ახლა უნდა გადავინაცვლოთ ფსთავში უკვე შეგვიძლია, სადაც რეაბილიტირებული ლიტერატურული სკვერი გაიხსნა. სკვერი თავისი კონცეფციით განსხვავებულია რუსთავში არსებულ რეკრეაციული სივრცეებისგან. ტერიტორია მთლიანად ლიტერატურის, პროზისა და პოეზიის იდეით შეიქმნა. დეტალებს რუსთავიდან თამარ კობახიძე მოგვიყვება. დილამშვიდობის თამარ. დილამშვიდობის თამარ. საქართველოში არაფერი ისე არ გავს საქართველოს როგორც ქართული ამბანი. არაფერი ისე არ ეხება ქართულ სიტყვას და ქართულ ხასიათს როგორც ქართული ამბანი. დილამშვიდობისა აკამორჩილაძეს ამ დიდებული სიტყვებით გერცდებით რუსთავიდან, ლიტერატურული სკვერიდან, ამბანი შემთხვევით არ მიხსენებია, რადგან ახალ სკვერში ორიგინალური დეკორაციული სკამები ქართული ამბანის ასოებს გამოსახავენ. ეს ჩანაფიქრი კიდევ უფრო კარგად ჩანს ღამით, ახლა დაინახავთ თქვენ ამ კადრებსაც. ღამით, როდესაც ტერიტორია ნათდება, ასოების სიმკვეთრე კიდევ უფრო კარგად შესამჩნევია. მთავარი პრინციპი არის ის, რომ თითო ასოსთან მინიმუმ 1-2 ხემცენარე მაინც უნდა იყოს დარგული, ისევე როგორც სიცოცხლის სიმბოლო, ისე როგორც არის ჩვენი 33-ვე ქართული ასო ბგერა. ასევე აქ დაგხვდებათ სხვადასხვა პოეტის, მწერლის საინფორმაციო დაფები, სადაც შეგიძლიათ ამოიკითხოთ მათთვის საინტერესო გამონათქვამები და კიდევ ერთხელ ზიაროთ ამ ადამიანების შემოქმედებას. აქ დილიდან ვიმყოფებით ჩვენ, ჩართვის სანამ ჩართვა დაიწყებოდა, ადამიანების რაოდენობა შეინიშნება პარკში, ისინი მოდიან, ისვენებენ დილიდან და როდესაც გაიგეს, რომ ჩვენ უნდა გქონდეს პირდაპირი ჩართვა, თავად გამოთქვეს სურვილი, რომ კიდევ ერთხელ ახსნან, რატომ არის ეს პარკი მნიშვნელოვანი. დილამშვიდობისა გილოცავთ ახალ სკვერს, რა მოგწონთ ყველაზე მეტად ამ სკვერში და თუ ჩამოდიხართ ხშირად, რაც უკვე გაიგეს. ხშირად ჩამოვდივარ ძალიან, ყოფილები ვართ, გაგვიახლეს სკვერი, არის ბატონი თამაზ ჯიბღაშვილის სახელობის სკვერი და ამ ძვირფასმა ადამიანმა გაგკეთა ეს გუმბათი და მოეწყო შემდეგ ჩვენი დეპუტატის ინიციატივა. რა მოგწონთ ყველაზე მეტად სკვერში? ვახსენეთ, რომ ანბანზე არის თავიდან ბოლომდე ეს სკვერი აწყობილი. კიდევ ის მწერლების დაფები, სადაც შეგიძლიათ ამოიკითხოთ მათი შემოქმედება, ხო? ძალიან კარგი არის, ძალიან ლამაზია. აი, ალამაზებს მთელ რუსთავის მიდამოს. როგორი იყო ეს სკვერი რეაბილიტაცია? რეაბილიტაცია მანამდეც კარგი იყო, მე ნელა-ნელაობით ისაქნა და ახლა რომ უკვე თანამედროვე არის უფრო ეს ამბანი, აქ თანამედროვე ინფრასტრუქტურა მოეწყო. დიდი მადლობა და გისურვებთ, რომ უფრო მეტი სივრცე მოეწყოს რუსთავში ასეთი. თავად სკვერის კონცეფციით განსხვავდება რუსთავში არსებული სხვა რეკრეაციული სივრცეებისგან. იდეის ავტორია ჩვენთან ერთად რუსთავის საკრებულოს წევრი ამირან ჯანჯღავა. ამირან, დილამშვიდობისა, საინტერესოა, როგორ გაჩნდა იდეა, რა იყო მთავარი ინსპირაციის წყარო და ალბათ მაინც უნდა ვთქვათ, რატომ ქართული ამბანი, საიდან გაგიჩნდათ ეს იდეა? ლიტერატურული დილამშვიდობისა სულიად საქართველოს რუსთავიდან. რამდენადაც შეიძლება ყურისთვის მიუჩვეული იყოს ერთ-ერთი გამორჩეული ლიტერატურული ქალაქიდან და სხვათაშორის არ არის მიუჩვეული, იმიტომ რომ ჩვენ ხშირად გვაქვს ხოლმე რუსთავიდან ჩარ. ძალიან კარგი. რატომ ლიტერატურა? ცალსახაა და ალბათ ყველასთან ხვდებით, რომ ჩვენ ისტორიული მეხსიერების ყველაზე სანდო არქივი არის ლიტერატურა და გარდა ამისა ეს არის ყველაზე კარგი საშუალება ადამიანმა თავის თავში არსებული ყველაზე კარგი ვერსია მიაკვლიოს, როგორც გურამ დოჩანაშვილი იტყოდა, ხო, ყოველი წიგნის და კარგი მოთხრობის საკითხის შემდეგ შენ ხარ უფრო გონიერი და უფრო კარგი ადამიანი, ვიდრე იყავ. ამბანი ვახსენეთ, რამდენი ასო შეიქმნა იმისთვის, რომ მოვიდეთ დავისვენოთ და როგორი იყო ეს პრინციპი, აი რას მიაქციეთ ყურადღება, რომელი ასო უნდა ყოფილიყო ეგრეთ წოდებული გამოყენებული დეკორაციული სკამი? ამოსავალი წერტილი, როდესაც ჩვენ არქიტექტორ არჩილ კურცხალიასთან ერთად მუშაობდი და მადლობა მას, იყო ის, რომ ჩვენ ქართული უნიკალური დამწერლობა და ასო ბგერები წინაპლანზე გამოგვეტანა და კიდევ ერთხელ ვიამაყოთ და ყველა შევახსენოთ, რომ ჩვენი იდენტობა როგორც ასეთი გამოიხატება დიახაც რომ ჩვენი უნიკალური ქართული ამბანით და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ქართული ამბანი ყოფილიყო წინაპლანზე გამოწეული. 900 ობგერა მოხერხდა, რომ ჩვენ აი აქ ჩაგვერთო აი ამ კონცეფციაში, სამწუხაროდ უფრო მეტი სათუსება ვერ მოახერხეთ, მაგრამ ყველაზე მთავარი არის ის, რომ ჩვენი ამბანი არის ჩვენი
ისტორიული მეხსიერების იდენტობის ყველაზე მთავარი ნიშა. სიკოლეთ ალბათ 33-ვე ასო ვერ დაიმტეოდა რუსთავში. ასე მახსენეთ, რომ სპეციალური დაფებია მოწყობილი, საინფორმაციო დაფა, ხო? აი, რა შეგვიძლია ამოვიკითხოთ ამ დაფაზე? ამ შემთხვევაში ვხედავთ გურამ დოჩანაშვილს გამო. ანუ ჩვენ ქალაქის შემოსასვლელიდან ჟიული შარტაუს ბიუსტამდე გავაკეთეთ ასეთი პროექტი ქართული მწერლები ჩვენს ყოველდღიურობაში, რომლის ფარგლებში 72 ქართველი ავტორია მუდმივად ღიაცის ქვეშ გამოფენილი, სადაც მოქალაქეებს სეირნობის პროცესში შეუძლიათ ამოიკითხონ ჩვენი კლასიკოსები, თანამედროვე მწერლობა და აქ ერთ-ერთი ყველაზე ჩვენი აზრით ქართული ლიტერატურის მაღალი ხმა და ყველაზე გემოვნებიანი ხმა გურამ დოჩანაშვილი და აი მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ ყველა ამონარიდი ყოფილიყო ადამიანის სულთან შემხები და შემხსენებელი, რომ ლიტერატურა არის ჩვენი მთავარი სულიერი მკვებავი. ხომ არ არის ეს ერთგვარი სივრცე რუსთაველებისთვის? ვახსენეთ, რომ სამწუხაროდ ბევრი სივრცე არ აქვს რუსთავს, სადაც შეუძლია ადამიანს მივიდეს და მით უმეტეს ეზიაროს ლიტერატურას. ხომ არ იქნება ეს ახალი შანსი, რომ ხელოვანები, პოეტები, მწერლები მოვიდნენ და ადგილობრივებს გააცნონ საკუთარი შემოქმედება? ერთ-ერთი მთავარი დატვირთვა შინაარსობრივად ისიც არის, რომ სამწუხაროდ დღევანდელი რეალობის გათვალისწინებით რუსთავ მწერალთა ორგანიზაციას არ აქვს მწერალთა სახლი, ასე რომ თქვა. ამიტომ ეს ერთ-ერთი ალტერნატივა ღიაცის ქვეშ რუსთაველ ავტორებს, არამხოლოდ რუსთაველს უკვე შემდგომ, შეიძლება ღიაცის ქვეშ თავიანთ მსმენელთან საღამოების მოწყობა. ჩვენ პერიოდულად და პერმანენტულად ვეცდებით, რომ ჩავატაროთ და გონიზება გაუწიოთ ქართულ მწერლების პოპულარიზაციას, დავიწყოთ რუსთაველი მწერლებით და მოსახლეობა შეიძლება ღიაცის ქვეშ ცოცხალ ავტორებთან კონდეთ უშუალო ცოცხალი შეხება. მარტივად რომ იყოს მაყურებლისთვის მისახვედრი, როგორც კი შემოხვალთ რუსთავში მთავარი ქუჩა არის ეს და შეგიძლიათ ჩამოუყვეთ და სხვადასხვა მწერლის შემოქმედებას გაეცნოთ. კიდევ ერთი საინტერესო ფაქტორია, როგორი გეგმებოდა სკვერი? თუ იყვნენ ადგილობრივები ჩართული, თუ გაითვალისწინეთ მათი აზრი, აი რა იყო მთავარი პრინციპი, სანამ დაიგეგმებოდა სკვერის კონცეფცია? თანმიმდევრულად რომ მივყვეთ, ჩვენ როდესაც დავიწყეთ ამ იდეაზე და კონცეფციაზე მუშაობა, ცალსახაა, რომ ჩვენ ადგილობრივ ბინათა ამხანაგობის წარმომადგენლობას შევხვდით, გავაცანით ეს იდეა, მოისმინეთ მათი ხედვები, შემდგომ უკვე მერია საკრებულოს ჩართულობით მაქსიმალურად ყველა რგოლი იყო საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლები, ჩვენი მაჟორიტარი დეპუტატები და ანუ ერთობლივად მოხდა ამ იდეის დამუშავება და შემდგომ უკვე მოსახლეობისთვის შეთავაზება და მადლობა ყველას, ადგილობრივ წარმომადგენლობას, საკანონმდებლო ორგანოს და მოსახლეობას ამ აი აქ რაღაც ძალიან კარგი მაგალითი შეიქმნა, რომ ერთად შევქმნით ეს კარგი სკვერი. მადლობა, ვახსენეთ კულტურული ღონისძიებები და ჩვენთან ერთად იმყოფება ბაჩო ზაქაიძე, ბაჩო დილომშვიდობისა, პოეტი. ბაჩო, პირველ რიგში გავეცნოთ მაყურებელს თქვენი შემოქმედებით, ვინ არის ბაჩო ზაქაიძე? ჩვენ, ნუ მე ბაჩო ზაქაიძე, ამირან ჯანჯღავა და კიდევ ორი ჩვენი მეგობარი, ოთო გურგენიშვილი და გურამ ლაცაბიძე, 2013 წლიდან მოღვაწეობთ როგორც მეცამეტეთვის პოეტების სახელით. ამ ქალაქისთვის ბევრს ვცდილობდით, იყო სკოლებიდან ჩართვები, სადაც ყოველთვის ვცდილობდით პოეზიასთან დაგვეახლოვებინა ეს ახალგაზრდები და ღიაცის ქვეშაც არაერთხელ ქონია მსგავსი ღონისძიებები, მაგრამ სამწუხაროდ არ ქონდა ის სივრცე, რასაც თქვა ლიტერატურული სკვერი ერქმეოდა და ეს ლიტერატურული სკვერი ზოდ ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ როგორც ჩვენ ერთ დროს დავიწყე და რაღაცას ვდილობდი და ხალხისთვის რო ხმამი გვეწდინა, იგივე შეუძლია დღეს თაობები მოდია, რომლებიც არაჩვეულებრივი მწერლები არიან და როგორც აღნიშნეს უკვე წერათა სახლი აღარ გვაქვს, გახსნეს აფთიაქი, რაღაც სამკურნალო და ასე თქვა ალკორიუმი. და მე დავიტოვეთ, რომ იქ ექნება რუსთავს, ხომ წერალთა? სანამ ექნება, შეუძლია ნებისმიერ რუსთავის ხელოვნების წარმომადგენელს მოვიდეს და ნებისმიერი კარგი ღონისძიება ჩაატაროს აქ, ეს იქნება პოეზია. მაგრამ დაგიგეგმავთ რამე, რა თქმა უნდა, რეკომენდაციების დაცვით, რომ გამართოთ პატარა ღონისძიება. მომავალში მიდის საუბრები და შევათანხმებ და რა თქმა უნდა, იქნება ღონისძიები არაერთი აქ, არამხოლოდ ჩვენ, არამედ მოწეული სტუმრების ქვეყოლება ძალიან. 2012 წლიდან რაც დაიწყე წერა, ჩვენ ერთად მოვდივართ მერე რუსთავისთვის. ალბათ ეს იქნება ახალი შანსი თქვენი მეგობრებისთვის, რომ ამ პანდემიის ჟამს კიდევ უფრო დაუ ხოვდეთ საზოგადოებას და გააცნოთ თქვენი შემოქმედება. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ხალხიც ან ამდენი ხანი ჩაკეტილობის მერე ცოტა ჭირდება რაღაც გამოსვლა, ჭირდება საუბრები და ლიტერატურა კიდე, მე მგონი ძალიან კარგი საკვები ადამიანის სულისთვის. და უნდა დავასრულოთ ალბათ პატარა ნაწყვეტით, ხო? ხომერ წაგვიკითხავთ და ვაჩუქოთ ჩვენს მაყურებელს. ერთ სტროფს გეტყვით. წვიმდა თუ თოვდა, არ ქონდა აზრი,
კაცი ფიქრებში რას არ გაივლებს. მე ყვავილე ხალს კუთხეში ბაზრის, ჩუქინდა კაცი მინდვრის ყვავილებს. დიდი მადლობა, ალბათ ამაზე უკეთ ვერ დავამთავრებდით დღევანდელ ჩართვას. შეგახსენებთ, რომ ჩვენ რუსთავიდან გიერთდებოდით, ზაფხული მოგვიახლოვდა, გარეთ უკვე მზიანათებს, შეგიძლიათ წინ შაბათკვირა გვაქვს და შეგიძლიათ უქმეები კარგად დაგეგმოთ და ჩამობრძანდეთ რუსთავში და ეწვიოთ ახალ სკვერს. მე დაგემშვიდობებით და მშვიდობიან დღეს გისურვებთ. დიდი მადლობა თამარ, ძალიან საინტერესო ინფორმაციისთვის. მე მგონი, რომ წავიდეთ ჩვენს რუსთავში და დავათვალიეროთ ეს საინტერესო ბაღი, პარკი და ესე ციურცე შემოქმედი ადამიანებისთვის და ჩვენ როგორც სუმენელები ისე დავესროთ ამ ღონისძიებებს, არ იქნება ურიგო. რაც მეტი მწვანე ციურცე იქნება, მით უკეთეს.